ისე მაგიჟებს მოძრაობა, ხალხი, ვაგზალი. ასე მგონია ბროდვეია, ტაიმ სკვერია. თბილისი, მე ჩემს მყიფე ფიქრებს ვერცად ვაგზავნი და იმსხვრევიან. აღარც კი გახსოვს როგორი ვარ, მაგრამ თუ ასე შეუხებლად გსურს დამივიწყონ შენმა თითებმა. უკანასკნელად გეხვეწებით, გთხოვთ, მადმუაზელ, მე მეკიტება. ვგრძნობ მეტისმეტად შევეკედლეთ სენტიმენტალიზმს, წლები კი ქარში ღრუბლებივით დაფრთხნენ, აიმღვრნენ და ვხვდები ახლა კალამია მძიმე მეტალი, რომელსაც შუბთან მივიდებ და ვისვრი, გავიხრეტ. ხშირად ვიხსენებ სიყმაწვილეს, სოფელს, ხო კიდევ მესრის ღობეზე ბიჭუკელა სარცით მინაწერს. მე იმდენს ვფიქრობ, შემიძლია შეგეხო კიდეც, ოთარ ჭილაძე. დღეს მინდა ურცხვად დავიბრალო ყველა შედევრი და სიყვარული დაგიმარცვლო უცხო ფრაზებად, როგორ აგიხსნა რომ საკუთარ თავში ვეტევი ისე შემჭამეს მონატრების მეტასტაზებმა. შენ ზაფრანისფერ ტყეში ცხოვრობ შორის ღმერთების და ნისლი ფარავს შენი თმების ყვითელ კალთებსაც. სულ მებადობს, სულ მეგონა მოგიხელთებდი, ერთ მშვენიერ დღეს დაგიჭერდი ჩემო ქალთევზა, მაგრამ აქ ჩემთან სიგიჟეა ხალხი, ვაგზალი, თბილისი თითქოს ბროდვეია, ტაიმ სკვერია, მე კი ჩემს მოხუცს, ბებერ ფიქსებს ვერსად ვაგზავნი, მეშინია რომ მოკვდებიან და იმსხვრევიან.